მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. რა გელოდებათ? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: რა გელოდებათ? კარგი ამბავი, რაც გელოდებათ ამ პერიოდში. როგორ ხედავს ამას ტარო? მეორე: ცუდი ამბავი, რაც შეიძლება მოხდეს. მესამე: თლიანობაში როგორ იქნება თქვენი მომავალი აი ამ პერიოდში, კონკრეტულ პერიოდში. მეოთხე: ტაროს რჩევა, როგორ შეგიძლიათ მოიქცეთ პირველ და მეორე ვარიანტში, პირველ და მეორე შემთხვევაში. პირველი ვარიანტი როგორც გახსოვთ: კარგი ამბავი, რაც გელოდებათ ამ პერიოდში, და მეორე: ცუდი ამბავი, რაც შეიძლება მოხდეს. აი თქვენ როგორ უნდა მოიქცეთ პირველ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში. აი ასე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ახლო მომავალს. მოდით დავასახელოთ პერიოდი, ხო? დავასახელოთ პერიოდი, რა პერიოდზე უნდა ვისაუბროთ, რა პერიოდზე იქნება პროგნოზი. რა გელოდებათ? მაგალითად სამი თვე ვთქვათ. მოდით, კარგით, ვთქვათ სამი თვე. რა გელოდებათ სამ თვეში? ესე იგი, სამ თვეზე ვსაუბრობთ. სამ თვეზე ვსაუბრობთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს. კარგი, დავიწყოთ აბა, სქემის მიხედვით იშლება და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ეს ტარო. პირველი: კარგი ამბავი, რაც გელოდებათ უახლოეს სამ თვეში. პირველი: კარგი ამბავი, რაც გელოდებათ უახლოეს სამ თვეში. მეორე: ცუდი ამბავი, რაც შეიძლება მოხდეს ამ უახლოეს სამ თვეში. მესამე: თლიანობაში როგორ იქნება ეს პერიოდი, ეს სამი თვე თქვენთან მიმართებაში. და მეოთხე: ტაროს რჩევა, როგორ შეგიძლიათ მოიქცეთ პირველ და მეორე შემთხვევაში. როგორ მოგეთხოვებათ, უბრალოდ როგორ მოგეთხოვებათ მოქცევა პირველ და მეორე შემთხვევაში. და ეს ბოლოს უნდა შევეკითხოთ, მეოთხე. კარგით, ესე გავაკეთოთ, აი პირველი და მეორე შემთხვევა. აი ესე გავაკეთოთ. ესე იგი, პირველი: კარგი ამბავი, რაც გელოდებათ ამ პერიოდში. აბა ვნახოთ. კარგი ამბავი, ნახეთ. მართლაც რაღაცა კარგი ამბავი გელოდებათ. დაწყებული გაქვთ რამე, ან კარიერული რამე საქმიანობა, ფინანსური, ბიზნესი, შეიძლება ურთიერთობა, შეიძლება მკურნალობა, რომელიც აიცით რა არის, კარგად წარიმართება რა. ისე წარიმართება, როგორც აი თქვენს გულს რო გაეხარდება, ისე. რაღაც განვითარდება. სულ აი როგორ იცით, აი კარგ ნაყოფს რო გამოიღებს, იცით? არა მარტო ერთ ნაყოფს, არამედ აი კიდე რაღაცა სხვადასხვა შენაკადები რო იქნება, რაც შეეხება კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გამოჯანმრთელება ჩანს, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა. პირადი ურთიერთობასთან დაკავშირებით პირადი ურთიერთობა უფრო განვითარდება. აი ესეთი. სამ თვეზე ვსაუბრობთ. ეხლა ვნახოთ მეორე: ცუდი ამბავი, რაც შეიძლება მოხდეს. აბა ვნახოთ. ცუდი ამბავი. აქ ჩანს გაფრთხილება, გამაფრთხილებელი არკანი რაღაცასთან დაკავშირებით. ეს სავარაუდოდ არ ვიცი რაღაცა სიტუაცია, მე მგონი უფრო ფინანსებთან დაკავშირებით.
კარიერული წარმატება, კარიერულ წარმატებასთან დაკავშირებით. Რაღაცა სიფრთხილე უნდა გამოიჩინოთ უახლოვესი სამი თვის მანძილზე. Აი აქ ჩანს წარმატება, კი ბატონო, მაგრამ ამ წარმატების გზაზე, როგორც საერთოდ ბუნებრივად სამყაროში ხდება ხოლმე, სადაც არის წარმატება, სადაც არის სიხარული, იქ წყალქვეშა დინებებიც არის. Და ყოველთვის ფრთხილად უნდა ვიყოთ. Აი ზუსტად ეს წყალქვეშა დინებები გამოჩნდა აქ. Unda gaitvalisinot ai es. Karmuli arkani gamochnda. Tkvenis didi sikharuli, romelsats gamoichent ai am shemtkhovashi, gaakontrolet, dabalansdit. Dabalansdit, madloba utkharit samqaros da miiget es rogorc qtis madli. Ai amas geunebat es meori arkani. Dabalansdit. Რომ არ გაიხარონ, ასე ვთქვათ, მოშორნე ადამიანება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში და კიდევ იმის თქმა მინდოდა. აი ამ წარმატებაზე, რომელიც გამოჩნდება უახლოეს სამ თვეში, ხო? ილაპარაკეთ ძალიან ცოტა და მიიღეთ ეს როგორც ღვთის მადლი, როგორც ღვთის საჩუქარი. Იმიტომ რომ თქვენ არ იცით, ვინ როგორ მოგისმენთ. Შურიან ადამიანებს ძალიან კარგად შეუძლიათ სიტუაციების გაფუჭება. Ძალიან კარგად. Შური არის საკმაოდ სერიოზული მავნე ენერგია, რომელსაც შეუძლია მოკლედ დაანგრიოს ოჯახები, გაანადგუროს მიღწეული და აი ყველაფერი რა, წარმატების დანგრევა, წარმატების ჩამოშლა და ასე შემდეგ. Ასე რომ ძალიან ფრთხილად იყავით, როცა რაღაცას მიაღწევთ, ილაპარაკეთ ძალიან ცოტა. Და თუ ილაპარაკებთ, წარმოთქვით ეს იყოს ლოცვა. Და მადლიერება წარმოთქვით სამყაროს წინაშე. Მადლობა ღმერთო. Მადლობა სამყარო, რომ ზრუნავ ჩემზე. Აი ესე. მესამე მთლიანობაში როგორ იქნება თქვენი მომავალი? Ანუ ეს უახლოვესი სამი თვე როგორ იქნება? მთლიანობაში აქ ჩანს სიტუაცია, როგორც ფინანსური, თქვენ უფრო გაძლიერებული იქნებით ფინანსურად. რაც შეეხება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ცოტა პრობლემები იქნება. Როგორი პრობლემები იცით? განადაშორება კი არ იქნება. Არა, ეს იქნება რთული სიტუაცია. Როცა იქნება კამათი და ისევ შერიგება, ისევ კამათი, ისევ შერიგება. Რო გეფიქრებათ თქვენ შაფიქრებულ პიროვნებას, მასაც ეფიქრებათ თქვენზე და ერთმანეთს აწვალებთ. Აი რაღაც აი ესეთი ურთიერთობა ჩანს. თქვენ უფრო გამტკიცებული ხართ აი ამ თქვენ პოზიციაზე. Ხოლო თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ცოტა არ იყოს მოყანყალებულია რაღაც თავის ნებისყოფაში. თქვენ უფრო მტკიცეთ ხართ. Ხო, აი ასეთი სიტუაცია ჩანს. Რაც შეეხება მესამე და უბრალოდ მეოთხეს, ტაროს რჩევა. Როგორ შეგიძლიათ მოიქცეთ აი ამ პირველ და მეორე შემთხვევაში? პირველ შემთხვევაში, როცა ყველაფერი კარგად იქნება და პირიქით აი წარმატებული და ნაყოფს რომ დაინახავთ, იცით, ნაყოფს. ვისაც დედობა უნდა დედა გახდება, ვისაც გამოჯანმრთელება უნდა გამოჯანმრთელდება, ვისაც ბიზნესის წარმატებულად წარმართვა უნდა წარმატებულად წარმართავს და პირიქით დაინახავს შედეგს და ამით იქ მაყოფილი იქნება. Და მეორე შემთხვევა კი მეორე ცუდი ამბავი რაც შეიძლება მოხდეს. Ცუდი ამბავი ეს არის კარმული გაფრთხილება, რომ თქვენ დაბალანსდეთ, გაწონასწორდეთ, ილაპარაკოთ ცოტა თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს წარმატებაზე, აი ეს არის ეს. თორემ საშიშროება, რომ ჩამოიშალოს აი ეს ბედნიერება. ხომ გესმით? Თუ გვერდიგვერდ არის, ნახეთ, გვერდიგვერდ არის წარმატება და აი ეს კარმული არკანი აქვე დგას. გაფრთხილებთ, რომ იმის მაგვრად, რომ ბევრი ილაპარაკოთ, წარმოთქვით უბრალოდ ლოცვა, მადლიერება სამყაროს მიმართ, მადლობა ღმერთო, აი ამ მადლისთვის, ამ წარმატებისთვის, ამ ბედნიერებისთვის. ხო, როგორ უნდა მოიქცეთ ესე იგი პირველ შემთხვევაში? პირველ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეთ? აი, პირველ შემთხვევაში უნდა მოიქცეთ ასე, ნახეთ. ღვთის მადლი, გახსოვდეთ სამყაროს, რომ ეს არის სამყაროს შეწევნა, ეს არის სამყაროდან წამოსული მადლი. ხედავთ როგორ ზუსტად ამოდის ინფორმაცია? როგორ ზუსტად ჩდება კარტი კარტზე? ეს არის ღმერთი, სამყარო, უზენაესი ძალები და რომ უნდა წარმოთქვათ მადლიერება, არ და გავიწყდეთ.
არ დაგავიწყდეთ, რომ ნებისმიერი წარმატების დროს წარმოთქვით მადლიერება. Ჩუმად და ილაპარაკოთ ძალიან ცოტა თქვენს აი ამ წარმატებაზე. Ვინაიდან თქვენ არ იცით, რამდენად ასე ვთქვათ, როგორი ადამიანი მოგისმენთ თქვენ, მას გულში რა აქვს, ხო არ იცით, ხო? Აი რაღაც ესე. Და მეორე შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეთ, აი ამ კარმული არკანის შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეთ, აბა ვნახოთ, ეს მეორე არის ცუდი ამბავი, რაც შეიძლება მოხდესო. Აბა ვნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. Ხო, აი ზუსტად ასე უნდა მოიქცეთ. Უნდა ჩაიკეტოთ. ჩაიკეტოთ, ნუ ახლა კარგი გაგებით. Ბევრი არ უნდა ილაპარაკოთ, ზუსტად მაგაზე მაქვს საუბარი. Არ ილაპარაკოთ ბევრი და გამოხატეთ თქვენი ემოციები ზომიერად. Ზომიერად, ვინაიდან სამყაროს უყვარს ზომიერება. Ძალიან დიდი სიხარულიც არ უყვარს, არც დიდი სევდა არ უყვარს, არც დიდი ოვაციები და ასე შემდეგ. ზომიერება. Აი ეს უნდა შეგვეძლოს. Ზომიერება და გაწონასწორებულობა. ემოციური ადამიანი ხართ. Emoțiuri ადამიანი ხარ და ცოტა არ იყოს ეცით რა არის გიჭირთ თქვენ აი რაღაც ისეთი პრობლემ ცხოვრებისეული პრობლემების გადალახვა სირთულეების გადალახვა გიჭირთ გიძნელდებათ აი ამ მხრივ უნდა იმუშაოთ საკუთარ თავზე ეს არის ერთგვარი დაბრკოლება თქვენ ცხოვრებაში რაც არის აი თქვენი სუსტი ნებისყოფა რა, აი საკუთარ თავის ნებისყოფის გაძლიერება. Წარმატება გიჩანთ, რა გაქვთ სანერვიულო. Არაფერი არა გაქვთ სანერვიულო, უბრალოდ უფრთხილდით მოშურნე ადამიანებს, ილაპარაკეთ ცოტა თქვენს წარმატებაზე და ასე შემდეგ. Რაც შეეხება სიყვარულს, სიყვარულთან დაკავშირებით, ნუ რა ვქნა ახლა ამას ვერ შევცვლი ამ ინფორმაციას, უახლოვესი სამი თვის მანძილზე ჩანს ასეთი კინგლაობა ურთიერთობაში. კამათი ისევ შერიგება, ისევ კამათი ისევ შერიგება. Ну ეს ალბათ დაალაგდება ღმერთმა ინებოს რომ დაალაგდეს ეს სიტუაცია. Თქვენ უფრო მყარად გეხართ ამ ურთიერთობაში, თქვენი პარტნიორი კი მოშლილია, ცოტა როგორც განერვიულებული. Ხო, ну ანერვიულებთ ერთმანეთს, შეიბრალეთ ერთმანეთი, გიყვარდეთ ერთმანეთი უფრო მეტად და გაუფრთხილდით ერთმანეთს. Აი ესეთი პასუხია, პასუხი აქვს ტაროს თქვენთვის და ვისაუბრეთ რა თემაზე? Რა გელოდებათ? Რა გელოდებათ უახლოვესი სამი თვის განმავლობაში? Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო, აი ეს მშვენიერი უშენერესი, უბრძენესი და უმაგიურესი, ძალიან ძალიან მაგიური დასტა, ძალიან, რომ მეტი რომ არ შეიძლება. Ხო, აი ესეთი დასტა გაიშალა თქვენთვის, რა გელოდებათ უახლოვესი სამი თვის განმავლობაში. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით თქვენ დაუსვათ ტაროს შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს ნებისმიერ შეკითხვაზე. ნებისმიერ შეკითხვაზე, რაც დაგაინტერესდებათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.